ადამიანმა ცხოვრებისეული ვალი რომ მოიხატოს, ერთი ხე მაინც უნდა დარგოს, სახლი ააშენოს და შვილი გაზარდოსო. უთქვამთ ძველებს, ამ ერთი ხით დაიწყოს, ყველამდე ნამდვილად აღარ შეჩერდება. ახალ სიცოცხლისთვის საფუძვლის შაყრა საკმაოდ კარგი განცდა ყოფილა. Სწორედ ამიტომ ტყის კვირეულის ფარგლებში თბილისის ეროვნული პარკის ტერიტორიაზე ქართული მედიის ბუნების დაცვის მსოფლიო ფონდის კავკასიის წარმომადგენლობამ და TripEx-მა საერო საქმეში მონაწილეობა მიიღეს და 60 ქართული მუხის ნერგიც დარგეს. Мы არის ჩვენი ორგანიზაცია ტყის კვირეულს და აღსანიშნავია რომ ეს კვირეული ემთხვევა ხეების დარგვის სეზონს და ამჯერად ეს დარგვის ეს პროცესი განსხვავდება იმით რომ ჯერთ ირგვება ადგილობრივი პირობებისთვის შესაფერისი სახეობა ქართული მუხა და მეორეც ისა რომ ვინც რგავს და ვინც ხელს უწყობს და ყველანაირად მხარს უჭერს ამ პროცესს შეუძლიათ დააკვირდნენ მობილური აპლიკაციის მეშვეობით ამ ხის ზრდის პროცესს და მიუხედავად იმისა, რომ თბილისიდან საკმაოდ შორს აღმოჩნდით, ამას პლუს თოვლი და ცოტა სიცივეც დაემატა, ფარხმალი არ დაგვეყრია, რომ ერთი წილი კეთილი საქმე ქვეყნის განვითარებისათვის ჩვენს გაგვეკეთებინა. ხის დარგვის მეთოდი საგულდაგულო დაგვეხსნეს, ნერგები უცებ დავრგეთ და მეტი ჩარამზის ხივებითაც გავთბით. ახლა თბილისის ეროვნული პარკის ტერიტორიაზე ერთი ხე მიუზიკ ბოქსის სახელზეცაა დარგული. ეს არის შემოდგომაზე, გვიან ზამთრის პირველი დღეებია, შემოდგომის ბოლოს ხეები დარგული უფრო მეტი საშუალება აქვს რომ გახარების და უფრო სამთარში სამთარ გადატანილი ხე უკვე გაზაფხულზე უკვე შესაბამის შედეგს გვაწვდის. ტყის კვირეულმა სტარტი 3 დეკემბერს მზიურში აიღო და 10 დეკემბერს დასრულდება. საქართველოში ხეთა თაყვანისცემის კვალი დღესაც გვხვდება როგორც ზეპირ გადმოცემებში, ზღაპრებსა თუ ხალხურ ლექსიმღერებში, ისე ტოპონიმებში და ნივთიერი კულტურის ძეგლებზე. ისტორიას თუ გავიხსენებთ, მუხა იქცა საქართველოს სიმბოლოდ. მცენარეული ღვთაება ყოველ წელს უნდა მომკვდარიყო, რათა შემდგომ წელს მისი სული განახლებული ძალით აღმდგარიყო. სწორედ ხის დარგვის კულტურა ის მოვლენაა, რომელიც ჩვენი ქვეყნის პრესტიჟზე და მომავალზე აისახება.